მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ესე იგი დღევანდელ კარგად მოგიხსენებათ, რომ ესე იგი ამ ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა საქართველოში მოსამართლებთან დაკავშირებით ეწოლა ამერიკის საელჩოს მიერ რიგრიგი მოსამართლეების უცხოეთში წაყვანამ შედეგი გამოიღო, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ეს ადამიანები, რომლებიც თითქოს იქ მიდიან კვალიფიკაციის ასამაღლებლად, რაღაცა გარკვეული ინფორმაციის მისაღებად და ცოდნის გასაღრმავებლად, კაც მარიცის საბოლოო ჯამში ხომ არ ხდება მათი ეგრეთ წოდებული დავერბოვკება და მათთვის რაღაცა გარკვეულწილად ინსტრუქციების მიცემა. აი ახლა მაგალითად რუსეთი, რომელიც ჩართული არის უკრაინასთან ომში, ნებისმიერ სახელმწიფო მოღვაწეს, სახელმწიფო ჩინოვნიკს ეგრძალება რუსეთის ფარგლებს გარეთ გასვლა, თუ კი ეს არ არის შეთანხმებული ხელმძღვანელობასთან. მე არ ვამბობ, რომ ახლა ამერიკასთან შეიძლება ჩვენ ეგეთი კავშირი ჰქონდეს, მაგრამ ეს ჩვენი ჩინოვნიკები რო აქეთ იქით დადიან და კაციშვილი არავინ არ კითხულობს როგორ რანაირად, ეს ამას ახსნა არ აქვს, მეგობრებო. მე გასაგები ახლა იმის მომხრე არა ვარ, რომ საბჭოთა კავშირის დროს როგორც იყო, რომ რაღაცა დახურული ფარდა და მაშინ ორი გარკვეული ცენტრი არსებობდა, მაგრამ რაღაცა ყურადღება უნდა მიექცეს ამას. ეს მოსამართლეები, როგორც მიდი მოდია, ჩვენ მაგალითად ადვოკატებს მოსამართლეებთან კომუნიკაცია გვეგზავნება. როდესაც ის მოსამართლეები პოლიტიკურ საკითხებს, პოლიტიკურ საქმეებს იხილავენ და ამერიკაში ესე ყოველ თვეში ერთხელ დაყავ, შეფთხებით იმ სასამართლოზე რაღაცა სხვა გადაწყვეტილება არ მიიღო და რაღაცა მიკერძოება არ მოხდეს. იმიტომ რომ ჩვენ ხო გვახსოვს, რომ გვარამია საქმეზე განცხადება გააკეთა ამერიკის საელჩომ და თქვა, რომ ეს გადაწყვეტილება არ არისო სწორიო და ესე იგი მოსამართლე, რომელმაც მიიღო გვარამიასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, დასანქცირდა. დასანქცირდა. იმიტომ რომ ესე იგი ამერიკელებს არ აწყობდათ ეს გადაწყვეტილება. კაცი უნდა წასულიყო ტრეინინგებზე თავის კოლეგებთან ერთად და არ გაუშვეს ამერიკაში. მერე მე იმ მოსამართლებს რა უთხარი, თვითონ რო წავიდნენ იქ ზოგიერთები, იმიტომ რომ შენ კოლეგას რო უკანონოდ ექცევიან, შენ რაღაცა სოლიდარობის შეგრძნება ხომ მაინც უნდა ქონდეს, რომ შენც არ წახვიდე იქ. აუხსნელი რაღაცები ხდება. ესე ეხა ერთადერთი ინსტიტუცია, რომელიც ხელში ვერ ჩაიგდო ამერიკამ, ეს არის სასამართლო სისტემა. ეხლა ვიღაცა დაიწყებს ვიღაც ვიღაცეებზე ლაპარას, გასაგებია ზოგიერთი მოსამართლის მიმართ, ხელმძღვანელობის მიმართ ჩვენს გვაქვს კითხვის ნიშნები, მაგრამ თუ ვინმე შესაცვლელია, ეს უნდა შეცვალოს საქართველოს, ეს უნდა შეცვალოს თვითონ იმ მოსამართლეებმა და ამერიკამ უნდა შეცვალოს იქ რაღაცა. მთელ ქალაქში არის ესე იგი გამოკრული წარწერები სასამართლოს შეურაცხყოფელი. აი ამით დაიწყო ზუსტად სააკაშვილმა ხელისუფლებაში მოსვლა. დაგავიწყდათ, როგორ წვავდნენ ფიტულებს მოსამართლეების? დაგავიწყდათ? აი სწორედ მოსამართლეების ფიტულების დაწვით, მოსამართლეების შეურაცხყოფის მიყენებით დაიწყო საქართველოში ვარდების რევოლუცია. იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ საარჩევნო დავები უნდა გადაწყვიტოს სასამართლო. და როდესაც იქ ისინი იტყვიან, რომ აი არჩევნები გაყავდა, ეხლა იქნება იქ ისეთი მოსამართლე, რომელიც აგერ ამერიკაში წასულია, ტრეინინგებიც აქვს გავლილი, როგორც მათ უნდათ ისე ალბათ, და მიიღებენ იმ გადაწყვეტილებას ალბათ, სავარაუდოდ. თქვენ უგონიათ, რომ ეს სისტემაც არის მყარი? ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ რაღაცა როდესაც იქ აგენტების კანონი იყო, რამდენიმე მოსამართლე მადგა და ვითომ ესე იგი მაგათი პრეროგატივა იყო ესა და რაღაცა განცხადებები აკეთა. სასამართლო სისტემა არის აპოლიტიკური. შე ვინ გეკითხება, ვის სოლიდარობას უცხადობ, რა განცხადებებს აკეთებ? ამა ზოგიერთს გონია მოსამართლეს თავი გონია პოლიტიკური პარტიის ლიდერი. ერთი სააკაშვილის დროს გაებე და ვინმეს რაღაცა განცხადება გაეკეთებინა. მე არ ვიძახი, რომ ეხა სააკაშვილის დროინდელი მოსამართლო უნდა გქონდეს. სააკაშვილის სასამართლოსგან განსხვავებით, დღეს სასამართლოში ხდება გამამართლებელი განაჩენების დაყენება და სააკაშვილის სასამართლოში ერთადერთი თუ შენ შეგეძლო და გეხსნა შენი დაცვის ქვეშ ყოფი, ეს იყო საპროცესო შეთანხმება.
საპროცესო შეთანხმების გარეშე ადამიანს ციხიდან ვერ გამოიყვანდი. Იყო 98% გამამტყუნებელი განაჩენებისა და სად იყო მაშინ ეს ამერიკის დეპარტამენტი, სად იყო ეს ჩვენი მეგობარი საელჩოები, რატო მაშინ არ იყვნენ აღშფოთებული იმ სასამართლოში არსებული სიტუაცია, პირიქით მაშინ აწყობდათ ეს სიტუაცია მათ. Და მე კიდე ამ ხელისუფლების მე გამკვირვებია, კაცო, ეს დასავლეთი გიპირებ ჩამოგდებას. Miqavs amerikelebs mosamartleebi da mer es mosamartleebi aketemen ganzkhadebes shen satsinaamdebs. Miqavs partieebi romlebits ekhla aeset ragats obstruktsieebs giqoben. Chamodis ak USAID-is dafinansebuli trenerebi da ak laparakoben rogor una chamovagdon khelisupleba. Bicho melas tavis maghchobela uqvardaoshi tkvedalotsvilebo dasavleti tu gebdzvit dasavleti chveni megobari rogor gha ma interesebs. მე არ ვიძახი რომ დასავლეთთან ურთიერთობა არ უნდა კონდეს, იგივე ამერიკასთან ურთიერთობა არ უნდა კონდეს, მაგრამ უნდა კონდეს ისეთი ურთიერთობა, როგორიც ჩვენ ეროვნულ ინტერესებს წაადგება. ჩემთვის არის გაუგებარი მივისწრაფით და ევროპაში, ევროპისკენ. Და ესე იგი ის ევროპა გეუნება რომ ეს კანონი მიიღე, ის კანონი მიიღე, მოსამართლე შეცვალე, ისექერი, ასექერი და მე იტყვია რომ საბჭოთა კავშირში მონები ვიყავით. მონები ვართ ეხლა. Ამაზე დიდი მონობა რა გინდა რომ მოსამართლე ვერ დაგინიშნია, არჩევნები ვერ ჩაგიტარებია და ვერაფერი ვერ გაგიკეთებია. აი როდებდე უნდა ვიყოთ აი ესეთ სირაქლემას პოზაში? თან ესე იგი თვითონაც იძახიან ხელისუფლების წარმომადგენლები რომ აი ეს გრანტებზე ფული მოდის ძალიან ისეთი სხვა მიმართულებით, რომ ესე იგი საელჩო მონაწილეობს რაღაც სუდამბებში. იქ USAID-ი არის ამერიკის სამთავრობო ორგანიზაცია და USAID-ი მოქმედებს ჩვენი ქვეყნის წინამდებ. ჯო ვერ გავიგე თუ ამერიკა მოქმედებს შენ წინამდებ. მაშინ რა გინდა ვერ გავიგე ამ ამერიკასთან რატო გაქვს ესეთი რანაირად არის ჩვენი მეგობარი? თუ შენი მეგობარი შენ ჩამოგდებას გიპირებ, რანაირი მეგობარია ეს? ეგენი თქვენი მეგობარი კი არ არის, ამერიკა საქართველოს მეგობარი კი არ არის. ამერიკა არის ნაცმოძრაობის და სისხლიანი აი ამ ჯალათების მეგობარი, რომლებზეც ხმას არიღებდა, რასაც აკეთებდნენ და პირიქით აправებდა კიდევაც მათ. აი გაუგებარია როდემდე უნდა ვიყოთ აი ესეთ გომარეობაში? ესე იგი თან გვირტყამდეს დასავლეთი, თან ვიძახდეთ რომ დასავლეთი და დასავლეთი და ჩვენი მეგობრები არიან ეს დასავლეთის საელჩოები. აღარავით არის, აი ეხლა მე არ ვიცი მოსამართლეები ეხლა ხას განცხადება გააკეთეს რომ ჩვენ დაუცველები ვართო, იმიტომ რომ როდესაც ესე იგი სასამართლოზე ასეთი შეურაცხყოფელი კამპანია მიდის, ეს თითეულ მოსამართლეზე საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს. პრესის ქვეშ არიან ისინი. ვეღარ მიიღებენ გადაწყვეტილებას. ეხლა რომელი მოსამართლე იქნება ობიექტური, როდესაც იცის მაგალითად რომ აი სააკაშვილი საქმე რომ განიხილოს ისე როგორც საჭირო, მე დასაქცირდება. იმიტომ რომ აგერ არის პრეცედენტები. დღეს ჩვენ ამ საკითხებზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმართებთან ერთად. ბატონი გრიშა უნიანია ჩვენი გადაცემის სტუმარი, ბატონი ედიშერ გვენეტაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი და მოგესალმებით მეგობრებო. ბატონო ედიშერ, აი მოდი თქვენ დავიწყოთ ხოლმე. თქვენ აი ნახეთ რომ ესე იგი რაც მიდის კამპანია მოსამართლებს. ხა კი არის რაღაც პრობლემები იმ სისტემაში, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ საქართველოს ხელისუფლებამ არ უნდა ამოიღოს ამაზე ხმას რომ სასამართლო სისტემაზე ასეთი თავდასხმები არის და ჩვენ რაღაცა გარკვეულწილად არც ელჩვიბარებთ, არც იმ განცხადებების ავტორს არ ვიძახებთ და ესე ვართ, ესე მიშვებულია ეს სისტემა ესე. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, ბატონო გრიშა, მე ვესალმები მაყურებელს და ცალსახად მინდა დავაფიქსირო ერთი რამ, რომ რაც ახლა ტარდება ჩვენთან გარკვეული ძალების მიერ, ეს არის სუფთა ნეოკოლონიალიზმის გამოხატულება. ნეოკოლონიალიზმი. იმიტომ რომ ამ ადამიანებს გონი ვართ ჩვენ ისეთივე ქვეყანა, როგორიც მათ საუკუნეთა განმავლობაში არ დავასახელებ ახლა რომელი ქვეყნები იყო, სადაც ატარებდნენ თავიანთ კოლონიურ პოლიტიკას და დღეს მათ სურთ პოცდამჭოთა სივრცეში, არა მარტო საქართველოში, არამედ პოცდამჭოთა სივრცეში გააფთარონ ნეოკოლონიალიზმი. სახელმწიფოს შესახებ არსებული თეორიების მიხედვით სახელმწიფო ხელისუფლება შედგება სამი შტოსაგან. ეს არის პირველი აღმასრულებელი ხელისუფლება, საკანონმდებლო ხელისუფლება და სასამართლო ხელისუფლება. ქვეყანა დამოუკიდებლად არ ითვლება
თუ რომელიმე მადგანზე ვინმე ზეწოლაც ახდენს. ჩვენთან ახდენენ და მერე როგორ ახდენენ. თქვენ წარმოიდგინეთ ვიღაც არამკითხე მოამბე ევროპიდან, ოკეანის გაღმიდან, ოკეანის გამოღმიდან, ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან, აღმოსავლეთიდან, დასავლეთიდან, მოკლედ საზღვარი არ აქვს, რომლებიც პირდაპირ ზეწოლას ახდენენ არა მარტო საქართველოს ხელისუფლებაზე, არამედ მეთ მის ერთ-ერთ უპირველეს შტოზე, რომელსაც ჰქვია სასამართლო ხელისუფლება. გამოვიდა ჩვენ გვახსოვს ერთ-ერთი მოსამართლე და პირდაპირ თქვა: მე დამიბარეს და პირდაპირ მითხრეს ერთ-ერთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენელი უზაომაღლეს სასამართლოში ზისო. იმ კაცმა ასე თქვა: ჩემო ბატონო, მე საერთოდ არა ვარ სასამართლოში, იმ უზენაეს სასამართლოში ნამყოფი და თითქოს ის არა ქვია მდებარეობის გარდა არც ვიცი რაც ხდება იქ, მაგრამ თავად თქვეს რომ ეს ასეთი რაიმეები ხდებაო. შემდეგ ერთ-ერთი მოსამართლე, იგივე ის მოსამართლე, რომელმაც ნიკა გვარამიას დამნაშავე კრიმინალი და სახელმწიფოს და კერძო ქონების მძარცველი ნიკა გვარამიას მიმართ მიიღო გამამტყუნებელი განაჩენი, მის მიმართ განახორციელეს ეგრეთ წოდებული სანქცირება. მას მიაყოლეს კიდე ზოგიერთი ისეთი მოსამართლეები, რომლებიცაც აუგრძალეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტები და ასე შემდეგ. მეგობრებო, ეს ყოველად დაუშვებელია. ამას მე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, რომ ამას საბჭოთა კავშირის დროს არ კადრულობდა მოსკოვის სასამართლო, არ კადრულობდა საბჭოთა კავშირის უზენაეს სასამართლო და ასე შემდეგ, ის ხელისუფლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქმე რაში მდგომარეობს? საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ამ ადამიანებს და ამ სახელმწიფოთა წარმომადგენლებს ჩვენი ქვეყანა მიაჩნია როგორ გითხრათ, იცით, ისეთ წარმონაქმნად, რომელზეც რაც უნდა იმ სამოქმედო ბერკეტებს განახორციელებენ. ესე იგი, ეხლა ნახეთ თქვენ როგორი სიტუაცია შეიქმნა. სიტუაცია შეიქმნა ისეთი, რომ მათთვის თუ არასასურველ განაჩენებს მიიღებენ ვინმეს მიმართ, მაშინ ეს მოსამართლეები არცერთ შემთხვევისათვის არ არიან სამართლიანი მოსამართლეები და მეტიც მინდა ჩემო თვითფასო მეგობრებო გითხრათ, ევროპაში არსებობს, ბატონო ნიკოლოზ, თქვენ ის ბრძანდებით, ადვოკატი ბრძანდებით და სამართალმცოდნე, ყველაზე მეტი უმაღლესი სასამართლო ორგანოში არის სტრასბურგის სასამართლო, ხომ? სტრასბურგის სასამართლო მას შემდეგ, რაც საქართველოში ხელისუფლება შეიცვალა, ჩვენი მოსამართლეების მიერ გამოტანილი განაჩენები არაერთგზის გაასაჩივრა ნაც მოძრაობა, მაგრამ ყველა მათგანში გამტყუნებული გამოვიდა ნაციონალური მოძრაობა და უპრეცედენტო გადაწყვეტილება. თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ იყო ჩვენი საზღვარგარეთელი დაუძინებელი მეგობრების. აი ნახეთ, პრეზიდენტმა ისა ზურაბიშვილმა, მათმა დანიშნულმა პრეზიდენტმა ფაქტობრივად და მათი ინტერესების გამტარებელმა პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა, როდესაც გაათავისუფლა შეწყალებით იგივე მელია, იგივე ისა უგულავა, იგივე გვარამია, წაიღეს ამათმა თავიანთი საქმეები იმ სტრასბურგის სასამართლოში და ყველა მათგანი რომ იტყვიან, იმერეთში იტყვიან, ასე და კუდამოძუებული გამოუშვეს აქეთ. ამის შემდეგ კიდე ბედავს ეს ხალხი და უნდა რომ ჩვენ სასამართლო საქმეებში ჩაერიდოთ. საქმე დავასრულებ ახლა. მინდა ჩემო ძვირფასო მეგობრებო გითხრათ, ბუნებრივია ამას თავისი ფინალი უნდა ქონდეს. ტყუილა ისინი არაფერს არ აკეთებენ. როგორც ტყუილა, ბატონო გრიშა, არ შემოდის აქა ის გრანტები, რომელიც ხმარდება LGBT-ებს, რომელიც ხმარდება გაუკუმართებული ცხოვრების წესით ქადაგებლებს და ასე შემდეგ, არც შემთხვევით არ ხდება ეხლა. ბუნებრივია, რა არის ამის მიზანი, საბოლოო მიზანი? საბოლოო მიზანი ის არის, რომ ხედავენ, ათასგვარი გამოკითხვები აქვს ჩატარებული, რომ ნაციონალური მოძრაობა
კატასტროფულად აგებს ამარჩევნებს, რომ არსებული ხელისუფლება დღეის სიტუაციით, როდესაც თავად ლაპარაკობენ ის არსებული ხელისუფლება, რომ 60%-ს ვიღებ თუ არა, მე ლაპარაკობ, რომ ასე თუთავია სიტუაცია 60-ში, 65-ში და რატომ ლაპარაკ აიღებს ისა ქართული ოცნება და რა უნდა ფაქტობრივად ხო და მე არა ჩვენ ვის აი რაზე ლაპარაკ რატომ უნდა და აღატარებენ ამ პოლიტიკას ამიტომ ლაპარაკობ მე ამას იმიტომ ატარებენ რომ ამის შემდეგ მოახდინონ ამ პოლიტიკის მეშვეობით ამ მოსამართლეებზე ზეწოლის მეშვეობით მოახდინონ ის ვეიტინგები თუ რაღაცა ჯანდაბები და ჯარხანებიათ მოახდინონ სასამართლო ხელისუფლებაზე ზეწოლა ჩამოშალონ ეს სასამართლო სისტემა შემდეგ მოიყვანონ თავიანთი მოსამართლეები და ამის მეშვეობით მოახდინონ ის რომ ოქტომბრის არჩევნები როდესაც ჩატარდება სასამართლოების მეშვეობით ეს გამოაცხადონ გაყალბებულად აი ესაა საქმე ხო მაგრამ ახლა კაცო ეხა იცი რა არის მაგრამ ხელისუფლება უნდა დადგეს კიცეთ ხელისუფლება უნდა დადგენს მყარად მაგრამ ერთი რამ ინდა თქვენ როგორც მოქალაქე სწორს ლაპარაკობთ მაგრამ ეს ხელისუფლების ისა რა ქვია არსებული პოზიციის მიმართ მაგრამ გველაპარაკება ხელისუფლება ერთ რაიმე ისა რა ქვია ქართული ანდაზა კაცო ყრუსსა და ბრმასო ცოლი მოუკვდაო და როგორ გავაგებინოთ და როგორო და ჭვიანი გამოჩნდა ერთმა თქვა საღამოს გვერდში რომ არ დაუწება ხომი ხვდება მაშინ მაინცო იმის არ იყოს ხელისუფლება გველაპარაკება ასეთი გრანტები შემოდის ასეთი მამაძაღლობებს აკეთებენ ასეთ უბედურებებს აკეთებენ და აი ეს ყველაფერი გადასაწყვეტია საქართველოს მოსახლეობის ჩვენი გადასაწყვეტია ბატონო ბედიშე ახლა რა არის ჩემი გადასაწყვეტი რა ჩვენი გადასაწყვეტია ხელისუფლებასთან თუ დადგება ეცეთ მასთან გვერდში ჩვენი გომა კი ბატონო მოვისმინე თქვენი პოზიცია გავიგე მაგრამ გრანტები რომ მოდის, მე რე ეგ არის ხელისუფლება. მე რე ნახეთ ხო ხეთ. ერთი წამი შეიძლება ვიტყვი მეც კი ბატონო, ხო მოვისმინე თქვენი პოზიცია. კი ბატონო. ეხლა მეც ვიტყვი, იმიტომ რომ თქვენ რომ ამბობთ რომ გრანტები მოდისო, კაცო. გრანტები რომ მოდის, მე რე მაგაშია საქმე რომ არ უნდა მოვიდეს ეგ გრანტები. რომ ბელორუსიამ რო ჩაუკეტა საზღვარი ამ გრანტებს რუსეთმა, თურქეთმა ჩაუკეტა, ისე უნდა ჩაუკეტო. იძახე ახლა შენ იმისი რა ქვია რომ ეს ასია, ესა, მაგას მეც ვიძახი, ეს ესია, ეს ესია. შენ იმიტომ ხარ ხელისუფალი რომ ეს აღარ აღკვეთო ეს ყველაფერი. შეიძლება ვთქვა? არა, იმიტომ რომ დარდამითავრებია ჯერ. შენ მე რასაც ხედავ, შენ იმ სტატუსის მატარებელი კი არა ხარ შეფასების კრიტერიუმი. კი უნდა შეაფასო შენ. მე შეფასება მე თვითონაც შევაბა. შენ უნდა ადგე და მიიღო ზომები. თორე ვიძახოთ ახლა 13 წელიწადია და უფრო მეტიც კიდე ამაზე მიდის ლაპარაკი რომ ესენი ამას აკეთებენ, ესენი ამას აკეთებენ. ხალხმა ხალხი ვარ და ვამბობ თაგერ. ხალხმა რა უნდა გადაწყვიტოს? ხალხმა მოგცა ხმა, ერთხელ მოგცა, ორჯერ მოგცა. იმიტომ მოგცა რომ ეს აკვეთო და ეხა შენ მეუნები რომ ისა რა ქვია, მეო რა ქვიაო აგერო ისა ამას აკეთებენ, რომ აკეთებენ მე ადექი და შედაროცილო შენ ჩამოსაგდებად რომ მოდის ეს გრანტები და კიდე რომ იმას იძახირო დასავლეთი ჩემი მეგობარიო, ამაშია უბედურება. აი რა ხო და აკვეთე, აკვეთე, ესა ხელისუფლება შენ ახარ აკვეთე. რატო იმას ვერ უბედავენ, რა ქვია, თურქეთს, რატო ვერ უბედავენ იმ რუსეთს, რატო ვერ უბედავენ ბელორუსიას? იმიტომ ვერ უბედავენ დგანან და შენ ბოლო-ბოლო ჩამოგაგდებენ. ახლა მართლა გელიმგელიო და მართლა მოვა ის გელი, ხო? ხედავთ რომ ეს გელი მოდის, მაგრამ მე ერთ-ერთი მთავარი ამბავი არის ახლა რა. თქვენ რაც ქვეყნები ჩამოთვალეს, თურქეთი ნატოს წევრი. მეორე, ბელორუსიის გვერდით დგას რუსეთი და ჩვენ გვერდით ვინ დგას, მითხარით? ხო და მაღაზე მივდივარ. აი ესა, მაღაზეში სიტუაციაში ხო და მაღაზია საქმე რომ ამ მე 25 წელი ამას ვლაპარაკობ რომ არავინ არ დგას, ეგეც შენი ბრალია, მე რო არ. ძალიან უმძიმესია. ხო და ეგეც რო არის შენი ბრალი ხელისუფლების რო არ დგას შენს გვერდით, რავი, 1000ჯერ უთხარი, ჩვენი ერთადერთი ფარი, ჩვენი ერთადერთი უსაფრთხოების გარანტორი არის რუსეთი. სწორედ რუსეთის დახმარებით არის რომ ბელორუსში ეს ვერ ხორციელდება და კიდე პოსტსაბჭოურ ქვეყნებში. თქვენ რა გონიათ ყაზახეთში ჩამოგდებული ქონათ ხელისუფლება? თურქეთში რა? თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანაა, მაგრამ თურქეთის პრეზიდენტის ჩამოკიდებას აპირებდნენ და პუტინმა გადაარჩინა ერდოღანი. ანუ ნატოს წევრი ქვეყნის უსაფრთხოების ქოლგა აღმოჩნდა რუსეთი. იმიტომ რომ გადატრიალება ხო მომხდარიყო, ხო გვახსოვს არა? მომხდარიყო, ბატონო გრიშა, არ ვიცი, აი მე ახლა რა ვიცი, ჩვენ ლაპარაკობთ იმას, რასაც ლაპარაკობს ხელისუფლება, მაგრამ ჩვენ არ ვართ ხელისუფლებაში. მე რო ხელისუფლება ვიყო, ავდგებოდი და გავაკეთებდი. მე საქმე ლაპარაკის ნაცვლად კომუნისტებს ქონდა ძალიან კარგი ლოზუნგი, ხო? მე მოსამართლის მამა ვარ და ამიტომ მე სასამართლო სისტემაზე რომ ვილაპარაკო, ჩაითვლება რომ
ve mikezlebuli var. Ansa sabatosken anda informasiya mak ragasaro da tkva. Amidom me uda davikao neytralburi pozitsiya. Skvada shoris narkomanobaze kurdobaze ragatsebze isini laparakoben upro metad. Viz ocakşı çeşit real hepsi gayge. Me ya, verç almam izgeni ya, yıka. Me verç almam izgeni ya, imaze subta sasabato vidre, vidre yıka, imit olurum. Me çem takurt, çem kurtasmen hasta, çem kendine başı, arpi gülüyor hepsi sevgi. Mosamatle, Romezdas me odda meçhü şetten aski çemindet para. Ne adav param da adav mala var, avitar çemtko var. Aravitar çemtko var, adav param. Magram, ratkva uda, çöre kalon devloba, arizleva, imi saşolebas, arizleva albat, imi saşolebasom, ay magalita de, ocakis, ocağın prioritetini dayıtsvas. Es koçveri kadar saskotiye bakarken taviden bolobde. Rom es ase usapuzlod. Rom çoli bozobdes. Da kaçma basitma verut kazom. Samsazero deyetrevi garet. Rado sakşiyar gdikar. Amisad biz kvarci gerer. Sonskere umremiyen kazoro. Ocağın sitmide da arsebobdes. Da Ocağın subtağında yıkos gayge. Ay, neyiz tüton, Ocağın ziriz gamot sıla ariz da, ziriz gamot lak deme, Mosamatli skelit, ha? Neyiz tüton, kanom devloba şu uçeriyet. Mosamatli zasa çağ uçeriyet, kanonşi, yüzüne gağak etos. Da, kanonis bimgemi gidev, Mosamatli ararız. Mosamatli ararız, kanis gamtarebeli. Gayge, ariz gamtarebeli. Amidom, amidom, Raskov da akşam edbaşan, apet keba, ama ders sakınç posar şovdulya, partneris sinam de gömle, sakınç galkovul sinam de gömle, sakınç galkovul uplebebs yitçave, Raskov da suverenitetis, sakınç galkovul formebs, karat da sapurdenat yitçaven. Magram tlianat es veshapiro gadgas tavze verakhortsieleben da tu suverenitet arak sakhertipos mashin vets kanons daitsav da vets sakhertsos selebrobis sazivlebs ver gamat patrono grisha chven isets arlaparakot zaan kargat vitsi mets ro tkveni შვილი არის მოსამართლე, აქ იმაზე არ არის, ჩვენ არც საიდუმლო გამოგვაქვს, აქ არის პირიქით სასამართლოს დაცვაზე ვლაპარაკობ ჩვენ. არა, და მე შეიძლება გავაკრიტიკო მოსამართლე რაღაც გადაწყვეტილების გამო, მაგრამ უცხო ქვეყანა რო არ უნდა ერეოდეს საქმეებში, ეს არის აქსიომა. ამას რატო და გინდა მოსამართლის მამა იყავი და გინდა პოლიციელის, რატო და ამას ლაპარაკი. რატო უნდა ერეოდეს უცხო ქვეყანა მოსამართლის საქმეებში? აქ ამაზეა ლაპარაკი. Elementarული რაღაცას ვითხოვთ ჩვენ, რომ აიგზალოს ეს დაწოლა სასამართლოს. იმიტომ რომ გვარამიას მოსამართლე სანქცირებული იყო იმის გამო, რომ გადაწყვეტილება მიიღო ბატონო ედიში. რატო? ამ დროს აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება ჰქონდა მიღებული. აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება ჰქონდა მიღებული და თქვი კიდევაცაც რომ ეს დამტკიცებული იქნა იმ უმაღლესი ორგანოს მიერ, რომელსაც ჰქვია სტრასბურგის სასამართლო. ამ და გამოდის რა, იცი, ვინც ცაც კი გაუხარდება თუ არ გაუხარდება ჩვენს უცხოელ ეგრეთ წოდებულ მეგობრებს, როგორადაც უნდათ ქართულ სახელმწიფოს ამ შემთხვევისათვის ჩვენ სასამართლო სისტემას თავში წამოარტყამენ. ეს არცერთ შემთხვევისათვის არ შეიძლება და ჩვენ უბრალოდ მე წეღან ხელისუფლების შესახებ თქვენ და ხელისუფლება გააკრიტიკე. კი ბატონო, კრიტიკის უფლება და ბევრ რაღაცაებში გასაკრიტიკებელია, მაგრამ მე ერთ-ერთი უმთავრესი რაც არის დღევანდელი ხელისუფლების დამსახურება. მე ეს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ თანდათანობით ნაბიჯ
ნაბიჯ-ნაბიჯ ფიქრობს და აკეთებს იმას, რომ ქართველ ხალხს ათქმევინოს ერთი მეტად მნიშვნელოვანი რაიმე, რომ ის საკუთარ სახელმწიფოს ფლობდეს, რომ ჩვენ საკუთარ სახელმწიფოს ინტერესებში ჩარევა არავის არ უნდა შერჩეს და არც კრამონები იქნება, დოლგარმონები იქნება, თუ ვიღაცა არამკითხე მოამბეები იქნება, მათ მიხედონ საკუთარ თავს. Ამ რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან ხანგრძლივი პროცესი და ამ ხანგრძლივი პროცესი რაც კი უკვე დაიწყეს ქმედებები რაც მდინარაძე ბატონმა მდინარაძემ განაცხადა რომ უზარმაზარი თანხები შემოდისო ამ LGBT პროპაგანდის მიმართულებით და ამ სასამართლო სისტემის წინააღმდეგ დღეს უკვე ახლა ვკითხულობდი რომ დღეს უკვე ამის განხორციელებები დაიწყო იგივე ფორმულაზე, იგივე თავარზე, იგივე სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ არხებზე. ოპოზიციური არხები ბატონებო უნდა იყოს ქვეყანაში. ოპოზიცია ოჯახშიც უნდა ყავდეს, კაც, იმიტომ რომ გამოფხიზდა, მაგრამ ოკავო ოპოზიცია უნდა იყოს ისეთი ოპოზიცია, რომელიც ორიენტირებული იქნება ქვეყნის წინსვლაზე და არა ქვეყნის უკანსვლაზე და დესტაბილიზაციაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ დატრენინგებული, როდესაც მიყავთ იქ და შემდეგ უკან ბრუნდებიან, ესენი დატრენინგებული არიან ქვეყანას რა ზიანი მიაყენონ. ერთ მაგალითს გეტყვით მხოლოდ და მხოლოდ. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ერთ-ერთი პოლიტიკოსია, ჭიჭიკო ვაშაძეს ვეძახი მე მას. ეს ჭიჭიკო ვაშაძე ჩამოვიდა ამერიკიდან დატრენინგებული, ისა დარიგებული და აცხადებს. გონის საჯაროდ ისა რა ქვია სპეციალობა აქვს რაღაცა სახელმწიფო საჯარო სპეციალობა აქვს დამთავრებული და აცხადებს ასეთ რაიმეს ამერიკაში გადაწყვეტილია რომ საქართველოში ხელისუფლება უნდა შეიცვალოსო თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ძვირფასო ტელემაყურებლებო საწერია რომელ კანონში წერია ან და თუ ეწერა კიდევაც იმ ამერიკაში გადაწყდაო თქვა რომ საქართველოში ხელისუფლება ისე დაახლოებით 1-6-7 წუთს წინანდელია ღის თუ თვის 6-7 თვის წინ თქვა რომ საქართველოში ხელისუფლება უნდა შეიცვალოს ეხლა ისა რა ქვია თქვენ გონიათ ტყვილი იქნება ბატონო ნიკოლოზ ეს იქნება 100%-იანი იმიდან ვიღაცებთან კლუბებში შევიდა იქ ამერიკის პოლიტიკურ კლუბებში და არიგეს ამ ხაკედან ფული იყო გადარიცხული და იმან უთხრა იქ ვიღაცამ დაამშვიდა რომ შეიძლება ისა რა ქვია საქართველოში ხელისუფლება შეიძლება და შენ ჭიჭიკო ვაშაძე იქნები ემათ რა ქვია საქართველოს პრემიერ-მინისტრი არ გახსოვთ მე როგორ დაიბღინზებოდა აკადა დადიოდა რომ მე მომავალი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვარ ეხლა მე შემდეგ იმ მოსამართლეებზე მინდა საუბარი გავაგრძელო ის სამი მოსამართლე ქალბატონი ახლა მე ქალბატონებია და პატივცემ მოსამართლეს ისეთ ასწამ და სასამართლო სისტემას ქართულ სასამართლო სისტემას რაზია ბატონებო ლაბარაგი მაგრამ ეს მოსამართლეები რომელთაც განცდა არ აქვს იმისა რომ თავად დამოუკიდებელი სახელმწიფოს მოსამართლეები არიან მაგათ რა უნდა აკეთონ რატომ ლაბარაკობ ახლა ამას კი ბატონო შემოწმება თუ არის ქართველმა შეამოწმოს საქართველოს ჯერეთ ვისა გუბლება რომ სასამართლო სისტემაში ჩაერიოს გარეულმა მითხარ წარმოუდგენელი ასად არ ხდება ეგეთი რაღაცა რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი არ უნდა დადიოდნენ ამერიკაში ეგენი იმაში რა ქვია ჯერ ამერიკა რა უნდა ასწავლოს იქ სუსხვა სისტემაა არა ერთი წამით იქ არის სუსხვა სისტემაა სასამართლოს და ჩვენთან სხვა სისტემაა და მერე კიდე ახლა როდემდე შეიძლება რომ აი ესე იგი მოსამართლეებს ჯიან არ უშვებენ ამერიკაში იმის გამო გადაწყვეტილებების გამო იქ მერე ჩვენ ერთი რამე არის რომ ესე ერევიან ჩვენ საქმეებში სასამართლო სისტემამა თვითონ უნდა გადგეს და უნდა თქვას რომ არ გაემგზავრებით ამერიკაში იმი ლაშაჩხიკვაძეს რატომ არ უხდიან ბოდიშს არა ლაშაჩხიკვაძეს ბოდიში იმიტომ არ უხდიან გენაცვალე რომ ხელისუფლება მარ მოთხოვა ბოდიში მოთხოვა უკვე კატეგორიულად მოთხოვა ბოლო ინფორმაციით მდინარაძე გამოვიდა და ჩვენ უკან დამხევი არა ვართ უკან არა ეს იცით რა არის ეხლა ეს განცხადებებია მდინარაძე არის პარლამენტში რომელსაც აკეთებს კი ბატონო განცხადებებს მაგრამ აქ აღმასრულებელმა ხელისუფლება მონაწილეობს აუცილებლად კი ბატონო ეს პროცედურები ეხლა შეიძლება ვიღაცამ კოცონზე დარწმუნდეს მოითხოვოს ამერიკის ფრაქციის თავმჯდომარეა კაცო ბოლო არა გავიგე მაგრამ ეს პარლამენტში რჩება კაცო ეს ხო რაღაც გადაწყვეტილებაში არ ვლინდება რა მერე რა ფრაქციის ხელმძღვანელი როა თქვა
Sakme kategori. Ay es komünistler, çuyla kuarko da katsu. Es lozungiro. Sakme laparakis natsula. Davi galet. Metsu laparako. Da im parlamentis laparako. Mesela gaz koyma. İsarıro me aravar xeli supleba. Tore me amdeni xaniye laparako. Laparako. Davi galet tu koyra. Koyla persona dair kos tavisi adgili. Amerika gipirev çamok debas. Da tavisi zaglişili unda tisevli. Ara var soru badano grişa. Egri, egri, katsu zaglişili. Ratsar uda, şen gaak eto. Antidiskriminatsiyuli kanoni miğres, agentemiz kanoni çakdes. Eurokavşiriz. Mainz esegi, ay bolomde mainz gibaz gizamen. Harga gatçere bedra. İmitoro, mati mizani, ari amk sakartuloşi dastuan, iseti, heli zubleba, romelic korbaçırili mona ikteba. Korbaçırili mona kere kuala zemeti mtavari mizani, ari sakartulo çabma yumbedure başı romelic Ukraynaşı mimdinari oz. Paktiye ekla ega, ha? Ama şu aramın çöreni lamazı tuvalebi satıyız, çöreni kuverni satıyız da asıl şimdik getil drogu bir satıyız, o gürçans. Tamiz getkuit. Heli supleba, rogoz, mokidem, schels, sasamartlo iktebatu, sazugadueba iktebatu, suam, administrasyonu yorganuebi, kuverna iset arimarteba. Kuşi gamoida Rusya'nın başkanı da tıpa. Çünkü Gürcüyan, rogo Twitter'ı bit, tanke bit, aşevi Gürcüyan. Çünkü şey yara kebuli, çünkü mekute kolona. Da adam yere bir olmuş güpet keben sakoçedo darbazeps terakteps güçkoben. Bala pes yok bala pes. Çünkü Aragvaks umaklaşı zoma. Saşeriş umaklaşı zoma. Amit om vinç yaragit kvevcüs hep zolet yaragit. Dayge tuara. Esegi esiko ibisi kat blanşi röm çöz bokalakev zomel sitsaven. Çöni bokalaketa uplebev da esariz amjama şeregebuli ძალები და ეს არის ადმინისტრაციული ორგანოები, მაგათ მისცეს უფლება, რომ ვის ქვეყნის უსაფრთხოებას, ესე იგი, არ ღვევს, იბრძოლეთ იარაღით. იბრძოლეთ იარაღით. ეს ყობა აპირებენ ისინი, რომ შემოიღონ ეს უმაღლესი ზომა, სისხლის სამართლის, ხო და მაშინ ახერ როგორ გამკაცდება, როგორ დაწყლარდება მაშინ ქვეყანა. ეხლა მისცემენ 20 წელს, აგერ ქვეყანა შეჭამა ხალხმა. Kekana şecama kalkma da hut vasıtlamayan sasımla çıkart. Asıl kekana har kaşın deme. Asıl kekana disipline ar imok verir disipline amaz. Ar imok verir. Amidom ketini ne bon tuğunda çöğün. Xadacer tikleba, televizyon tikleba, sosyalizar tikleba, sitkı tikleba, tu sakvi tikleba, tu bzoli tikleba. Kendi sublemiz, xarızı sublemiz. Bakıram, tu ekla isra, imiş yani koz. Rasmetken, çekaş ütkülü, çekaş be, armi vatsa de, betki, imas, sobev, simit obrom, ney kalksın durumda, köpasuk sarsert betki, ayap şey tkovaşı, akasese ikleba. Ერთი რამ ია კიდე რა საქართველოს იქცა კონფორმისტების ქვეყნად რა. ესე იგი აი მე ერთი რამე მინდა ვთქვა, აი ყველა ის ადამიანი სირად გამოვან ამ პროფესორების ვიდებით და ლაპარაკობენ იმას, მიედებიან, მოედებიან, მაგრამ აი ძირითაც და მთავარს არავინ არ იძახის, იმიტომ რომ ეშინიათ ამ იარლიყების. ყველაფრის, აი ხა ჩვენ რასაც ლაპარაკობთ, აი რო ჩვენ აი ამას გვიბედავენ. ბატონ მაიდიშერმა სწორად მიანიშნა აქ, რომ აი ჩვენ ეხლა მე მესმის თქვენი, რომ აი ჩვენ რო ეხლა ამერიკა იმას რაღაცა უთხრათ, მე ხო გადაგვწელავენ. კი, გადაგვწელავენ. და ამიტომ უნდა ყავდეს შენ ისეთი პარტნიორი, რომელიც შენ დაგიცავს და ასეთია რუსეთი. მაგრამ ამას არავინ არ იძახის, ბატონო გრიშა. ამას ეს უნდა თქვა მარტო მე. და იმიტომ მაქვს ამხელა რეიტინგი, რომ ამდენი ხალხი გვიყურებს ჩვენ. იმიტომ რომ წარე სიმართლეს, როდესაც იტყვი, მე შენ რაღაც პრივილეგიებს კარგავ. Mere Rusofilat titulebi da ra ari ak Rusofilobis ra me vizaxi ro chven unda avirchiot iseti strategia romeli chveni kveqnistvis ikteba sasargeblo kho davitsqot am rusetan urtiertoba da usaptkhoebats gvekteba ekonomikuri ketildgvebats gvekteba territoriul mtlianobis sakitkhits ikteba gadaqvetili da qvelaferi ikteba da arundat amat amis laparaki batoro diko
Başı metkendinden gitkat. Metken Ramon denilince Şemok Tavazet. Evet. Romanya dişelikle ben gidemezsin Şemik kandidatı. Yani Hutiyat'ın kazı, Hutiyat'ın kazı Şemik ribot. Da utkan tam halk. Gayge. Tugin datrom. Absolutan yer Vila Paragot. Vila Paragot. Parlament distribuidan. Ro kwekanas gaon. Netsons avides. Kwaat ve Amerika şida. Amerikis tribuidan ro Vila Paragot. Maşin. Şevkla çöğen rom. Ay çöğen var. Kweli çarmat gelip. İsen iki yere yakla. Halkis kwaada isenir var ya da. İzay. Haniket ar ya da hanaket. Şevkla tisseti. Patara organizasyon. Romançıklara matla halkı sıkma. Da halkı tu da gücerim. Şom kargi. Tu aradan da gavane bot sakmayam. Am sakmes tabi. Ama tamir cere. Tamir cere maşin. Akhalgan da kaçıkar. Çavudaki sataveşi. Gage. Gamo kubit. Et yat kutvet. Oçı kaçı. Koşevi gidi be bitara. Da ay movide sukvela. Ama rastavet evi tam studiyasi. Kuatrom. Halklo. Çöğen tavgan ziruli var, timi satışlar, tüveni satkıveri tukat. Televiziyit. Halkiz gasagonat. Vin şemok güyet deme, şemok güyet deme. Vin sar şemok güyet deme. Gavi gömd, rom esen yeriye gak idulebi. Rom sakartör varis gadedile buli. Rom sakartör yarrari vaşkatsı halkı. Yomen simartlesine peşit kvasit savliyan. Medina rauda utkat. Teklada rauda gavaketot. خیلی سوپلیم هست چونه روندی وار تیمی تابرم خوینه لخلقی هره وی سارونده خو خلق ساز تو هرونده ده دیه باشی ساخشی دایی قوی ده را گینده ارتی رامی های خد کن ای ارتی رام اخسنید را خلق اونده سیمارتله تا سمتو خاروت نخیواری سیمارتله هر هر سه بوبس من نخیوار سیمارتله شما بابید هره تو خیزی هرمه کچو ایس خلقی هم نخیوار سیمارتله تا همیتو ما ساری یارو هره پیری هرگوش شده خدا می ور می ور ایس میو لین ایخا ایس اکسپرت می ور دایی چه بینی گلوبالور پولیتیک هست رانگا چا تاوسی باس چارمو هچنن دید فیلوسوپو سیبات ریالوات را چاریم تاواری ساتکویل ایما ساری زخی ایست ساتکمیلی روتکوان میره هکوی ایسی ریخو چون تا نیسی آتکو بیلی سیستیما تاواری ساتکمیلی توتکوی هکوی کرملی ساگین تی خوشه دا ایمیس ایشی نیه ایتی کسیز پارتیه تو شده با مشکلی باشید ایتی کسیز پارتیه ای گمو هکوی کرملی نوار پارتیه را گیده باتونو نیکلوز دا باتونو گریشا ای خلاری سومتیمیسی سومتیمیسی بگماری اوب خوالانی بتاخته بیدم ایشی سخب کم چونی که غنایی بقوپه با بگادیس بیچوی سخیت هم بیچوی سخیت زه چه سات رو بیچوی سخیت زه گام دیوار توزده سا او که ای وزده تیسه لیه بیچوی سخیت زه دارد بادانو نیگولوس اخلا چون را سیتواتسی از گواک اخلا دلیم دوماره او بای یرگولی واریس او می بی یرگولی واریس او توستاشین لسی سیتواتسی دا رامه نایی را چه مو توی پاسو مگوبره با خویلا مرتد اما سونده گاوزلو تیمی دارو هر دا گواویت سمس می مسمی چونی دا تکنز گوردی تاوا چه مو توی پاسو مگوبره با دا یس اخلا رداب چنیا میتی ام چونی سامشوبلوس ساکارتولوس گاردا ساکارتولو دغوان دلت خالقی آرایش ساکارتولو از آرسولی ساکارتولو از کودا ساکارتولو با مموال اسپاتارا پیچ ابدا گوگونه بی روم لبیت روم میوال تخلا چون ساختیدا خوته بیار همیتام چه ما کارگر بود همین دایت سگیت راد ایام سیتواتیاش آوتسیلبلا چون اوندا شیبزلو دیرتی میتاد نشمالوانی رام روم کویلان ما روم تواری قرارت غیبا میواب کرد تیرت متعد میشنلوان ساکمس رامه نایرد گرداب چید پیزی قرارت دا گرداب چینود کارتولی ساخنچه پیو بریوا چوینز این آب ده که اخلا نوگا میگبت سخوا نایرد روم تیت کز دا وین بس واشی نب ده دا استشم ده کارا چوی ما دور پاسو میگو بریبا چوینز این آب ده کاری زالیان دیدی گلوبالوری زالا ممارتولی روملی گلوبالوری زالات پاکت بریواد آورگانیزب چوینز که اناشی دستابیلیزاسیاس صورت اس مسامرتلتا ویتینگی اس LGBT پروپاگاندا اس تو ایگی و ایس آمریکولی کانونی پاراشه ساخت روملیس روسول کانونات گاموگیس خدده دا آسشم دک دا آسشم دک خویلا پری چه مطلب پس همه گو بربا اس ام سخوره با دامیرت مونه ترتاده ترایمس روم آمد اوندات خیلی سوپلبیس سولیل با
ვერ ხედავენ, რომ ვერ მოხდება საქართველოში არჩევნების გზით ხელისუფლების ცვლილება. ვინაიდან არსებობს საქართველოში ოპოზიცია კი არ არის, საქართველოში არის წმინდა წყლის მეხუთე კოლონა. აი ახლა მე მგონი ახსნა არ დაგჭირდებათ ძვირფასებო იმის შესახებ, რა არის იგულისხმება სიტყვა მეხუთე კოლონაში. მეხუთე კოლონა ეს არიან კოლექტიური გეტყვით ჩვენ ზენაზე კოლექტიური ყორღანაშვილები. აი ეს ყორღანაშვილი, რომელმაც მიუთითა სიმონ მეფეზე, რომ ის მისი ცხენი საფლობშია ჩაფლული და ეს არის სიმონ მეფეო და ისა დააჭერინა მტრებს. ამის შემდეგ ქართველმა ხალხმა საჩინო ისა ბარათაშვილის სახით მასზე შური იძია და გააკეთა ის რაც გააკეთა. აი ეს საქართველოში იცოდეთ, ეს ადამიანები არ დაილევიან. იმიტომ არ დაილევიან, რომ ამათ აქვთ უხვის სალაფავი. უხვის სალაფავი ჩაურიცხეს. კიდევ ჩაურიცხავენ და კიდევ მრავალი ხნის განმავლობაში გააკეთებენ ამას. ამიტომ აუცილებელია ჩემო ძვირფასო მეგობრებო კანონის მიღება. ბატონი ნიკოლოზი ბრძანებდა, რომ აუცილებლად უნდა ამოიქოლოს ეს ხრელი, საიდანაც ისინი, სადაც ისინი მიმჯდარი არიან და ბინძურ ძუძუებს წოვენ. აი ცილებლად ამოსაკოლია ეს ხვლედი, მაგრამ მისი მეშვეობით, ეს რა თქმა უნდა ამოიქოლოს კანონის მეშვეობით. ეხლა მაინც მიხვდეთ და მე მგონი უმეტესობა მიხვდარი არის იმას, რომ თუ რა ხდებოდა შარშან 7-8 მარტს, რატომ არ უნდოდათ ამ ნაძირალებს იმ კანონის მიღება, რომელი კანონის მეშვეობითაც აბსოლუტურად გამჭირვალედ გახდებოდა ყველაფერი, თუ რა თანხები შემოდის, რატომ შემოდის და რისთვის შემოდით. ეხლა ნაძირალა გვარამიან პირდაპირ თქვა, რა თქმა უნდა დიდი თანხები მივიღეთო, მაგრამ ეს მიზნობრივად არა, ხო, მიზნობრივად არ არისო განსაზღვრული, ხო, გვარამიას შარვლისათვის არის, შარვალი რო იყიდოს, უფრო მეტი გრძელი შარვალი, იმისათვის არის ის თანხები იქეთან შემოსული. ის თანხები მხოლოდ არის შემოსული სწორედ ქვეყნის დესტაბილიზაციისათვის. ის თანხები არის შემოსული ქართველი ხალხის გადაგვარებისათვის. ის თანხები არის შემოსული იმისათვის, რომ საქართველოში მოხდეს ვითარების დესტაბილიზაცია და თუ დაჭირდათ და ალბათ აქამდეც მივლენ, რომ საქართველოში ძალადობრივი გზით მოხდეს ხელისუფლების ცვლილება. რატომ? შე, რა შეასახვე იცი? ის მეხუთე კოლონა არის 100 კაცი. მე თუ მოხდება დესტაბილიზაცია, ხალხმა უნდა მოახდინოს, ხომ? ესე იგი ისინი არიან ფულის დამირგებლები. მაგას ვლაპარაკობ. ხო და ფულის დამირგებლები უნდა ავლაგმოთ, გაიგე? ამისად. ხო და ამიტომ მე რა შვამობ, იცი? მე რომ ვინმე შეხლა ვინმე შეურაცხყოფა მივაყენო ამ ნაცებს თუ რაღაცას ვარიან, ესე იგი, ხო? მე დამიჭერენ იმათი გულის მოსაგებად. მე დამიჭერენ იმათ კი არა. აი ხა თქვენ რასაც ლაპარაკობთ, აი ის უნაკნან, ეს უნაკნან, სწორია კი ბატონო, მაგრამ ვერაფერს ვერ დაგვწევ, არაფერი არ დაგვწევ, ვერ ვიზამთ ამას, თუ არ გვეყოლება თქვენ რაცა თქვით გვერდში ისეთი ქვეყანა, რომელიც ჩვენ ამის უფლებას. ეხა აი მაგიტო ვიძახი, ნახე ბატონო, ვედიშე, რომ ვიძახით, რომ იძახით, თქვით, თქვენ ხო არ გეშინიათ, რომ თქვა? არაფერს არ მეშინიათ. ხო და თქვით, ეს რუს სიტყვა, რუს რუდ ნუ გეშინიათ ამის თქმა, რომ რუსეთის გარეშე ეს არ გამოვა. არაფერს არ მეშინია. ბატონო, მოუსმინე, არ ლაპარაკობ. ესა სამ ვერა ერთი წონებული ისო იყო სოსო ჯაჭვიანი ის და ისე რომ იყო მოჭიდავი ერთი რა რა ერქვა მაგას კურტანიძეს დაკიდეს ჯაჭვები რაღაცა ბათუმიდან ჩამოვიდნენ ფეხით ქუთაისში ბათა თბილისამდე გაიგე ჯო გამოდით ერთი ტელევიზიაზე ვის ვიყურებთ ეხლა ერთი 10 კაცი შევკრიბოთ სალამდან წამოყვებით მეცა ხო და გაუდგეთ გზაზე, ყაზმე გამდე ხვამათ, ყაზმე გამდე. მოვდივართ მეთქი მოსკოვში. მოვდივართ რუსული პარტია ვართ, ჩვენ თქვენთანა ვართ. არა ვართ ჩვენ მეთქი ის, რომელიც თქვენ გაგინებთ. აგინებენ მას 100 კაცი. 2 მილიონი კაცი რუსეთისკენ არის. რუსეთის პარტიის წევრები არიან, გაიგე? აბა რა ვქრა? ხო და მოდით რა და ვაჩვენოთ ვიღაცამ, ვაჩვენოთ რომ ჩვენ რუსე ხმამაღლა ვაჩვენოთ. ისე იგი არა რომ გაიპარებიან ამ რუსეთში და ჩვენ ვერ ვაპარაკებია.
ხმაღმაღლა დავიკავოთ ხელები და დროშები დავიკავოთ და ისე მივადგეთ ამ რუსეთის საზღვარს. მოდივარ თქვენთან. აი მე უნდა გავაგზავნო მაგათა ჩემი საბუთები და უნდა ვთქვა რუსეთს რომ მოქალაქეობა მომცენ. მე იმათი მოქალაქეები უნდა ვიყო. ახლა ციტრაშია საქმე. ჩვენ ვითხოვთ ძალიან ელემენტარულს. უსაფრთხოება საქართველოში ერთადერთი შეუძლია რუსეთს. ეკონომიკური კეთილდღეობა შეუძლია რუსეთს და ტერიტორიულ მთლიანობა აღადგინო შეუძლია რუსეთს და ეხლა ამას ვინც კი არ აღიარებს მე აი რა უნდა ველაპარაკო მაშინ ეხლა აი რამე ბატონო ედიშე რასაც მე ამ სამ პოსტულა სამი პოსტულატი ვთქვი ერთი რამ მინდა გითხრათ ქართული ანდაზა მე ჩემი პოზიციას გამოვხატავ კაცო არავის აი ეს არა ქვია გამკლის არა ქვია წინადადების ბაში ჩამრევის უფლება მე არა მაქვს, მაგრამ მე ჩემ პოზიციას გამოვხატავ. ქართველ კაცს აქვს ასეთი გამონათქვამი. სახალის გატეხას თავის დაეტეხა ჯობიაო, ხო გამიგონია? ხო და რაც მოხდა ეხლა რუსეთს რომ ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიების ნაწილი, ამას თქმა არ უნდა. ეს ჩემთვის უმძიმესი სიტუაცია და თქვენთვისაც უმძიმესი სიტუაცია, ვიცით. ამიტომ ამას სჭირდება ჯერჯერობით ეს ახლა მე ჩემი გადასახედიდან ეს ასე სწრაფად ვერ მოხდება. ამას სჭირდება ის პოლიტიკა, რომელი პოლიტიკასაც ეძახდა ჩვენი წინაპრები საუკუნეთა განმავლობაში და ბალანსირების პოლიტიკა, ბალანსი. ხო და კაცო მე ვლაპარაკობ ჩემს ას ხომ არ განხვევთ? არა ხომ არა, ბატონო ბეტიშე, ჩვენ ახლა მონოლოგის რეჟიმში ხო დაბალანსება დაბალანსება. ეგ ხონდა შევარდაძესაც. იქაც ვიყო თათა. შევარდაძე. დავთავრდა უკვე ეს და ეხლა ეს ომირო დავთავრდება. აი ხო ვიძახით. ეს ომირო დავთავრდება, თქვენთანაც იძახით. რო დავთავრდება ომი, მერე შენ ჩასვლას იქ არავითარი აზრი არ აღარავს მოსკოვში. არა. გინა ჩადი, გინა ჩახვალ უკვე მათხოვარი, არავინ არ დაგელაპარაკება წესიერად რა. იმიტომ რომ როცა ეხლა კი ვიღაცა აი ხო ლაპარაკობენ კი, მაგრამ პოლიტიკაზე არა. რუსეთს ეხლა თუკი ბოდიში შენ რუსეთი ეხლა რა თქმა უნდა თუკი შენ არ გინდა აფხაზეთი და სამაჩაბლო. ადგება და წაიღებს იმას კაცო. აი ეგ არის. მომისმინებს მე მაგ ჩემი გადასახედიდან მე ვლაპარაკობ იმას რომ რუსეთთან აუცილებელი არის საუბარის დაწყება. აუცო ლაპარაკი აბა უცბად არ ხდება ძმო ბიჭო 11 წელია ხელისუფლებაში რაღა უცბად 11 წელია მოხდა რაღაცა ნაბიჯები წავიდა წინ ხო მარა ეს ნაბიჯები არის ძალიან ცოტა კაცო 11 წლის მანძილზე სავიზო რეჟიმი და ფედების აღდგენა ეს არის არაფერი თო რაც იყო იმასთან შედარებით. ხო, ეხლა ეს მეორე ფრონტი კიდე რო გახსნილიყო ბოდიში რა, ვის რაც უზამდი ერთი. და ჩვენ რატო გონია რომ რუსეთს ეხლა თელი, ესე იგი ვიღაცას გონია რუსეთი გველოდება, რუსეთია ფეხებზე კიდე ვარ იმ რუსებს იმართლე რო გითხრათ რა. ეგ ჩვენ გვაქვს სახვეწარი დღეს. თორე რუსეთთან შე თუ არ ჩახვალ, ამათ ჩვენთან საქართველოსში რატომ ღაც გონია რომ აი ჩვენზე ფიქრობს რუსეთი, ჩვენზე ფიქრობს აი სუ ფეხებზე კიდე რა რუსული გავლენა ერთი რუსული ტელე მაშინ თუ ფეხებზე კიდია მაშინაც ფეხებზე აიკიდებს შე კაი კაცო ისე და ბიჭო რო კიდიხარ შენ არ შენ უნდა იცხლა გამოიჭინოს რო ერეკლე მეფე რო ჩავიდა იქა თავის გადასარჩენად ჩავიდა მერე კაი დღეში ჩავარდა მერე ბოლოში რა ჩავარდა იმ ჩასვლამ გადაგვარჩი და სწორედ რა კაცო ბოლოში ვლაპარაკო ბოლოში ბოლოში ხომ არა ქვეყანა გადარჩა იმ ჩასვლით და ბოლოში მაშინ კი ვლაპარაკო მაშინ ახლა ერეკლე მეფეზე ვლაპარაკობენ ერეკლე იყო გენიოსი ხო და იმ ჩასვლით გადაგვარჩა რატო იცი ერეკლე ეს გენიოსი გენიოსი იყო თქვა მე ამა რატო ვლაპარაკო ვიცით იმიტომ ვლაპარაკობ რომ შედარება უნდა გააკეთო მაშინდელ მსოფლიოში რა ხდებოდა ინგლისი ოკუპირებული ქონდა ინდოეთი და როგორი სიტუაცია იყო ინგლისსა და ინდოეთ შორის, მაგრამ დამისახელოს ერთი ვინმე ისეთი რომ გეორგიევსკის მსგავსი ტრაქტატი, რომელიც დადო ერეკლემ რუსეთთან. ერეკლემ შეხედა, გენიალურად შეხედა, რომ რუსეთი მოდიოდა საქართველოში და მან საერთაშორისო სამართალი, თუმცა ტერმინი მაშინ საერთაშორისო სამართალი არ არსებობდა, ამის მეშვეობის სადა რუსეთის ისა შეჩერება, მაგრამ მაინც მან რაც აკეთა ეს იყო რა თქმა უნდა უდიდესი წინგადადგმული ნაბიჯი უდიდესზე უდიდესი მე სადაც არ უნდა ვიყო იმას ამას გავმეორებ იქიდან გამომდინარე რომ შედეგები დაიდო ერეკლეს შემთხვევაში მაგრამ ეხლა მე შემდეგ ისა ქართული ანდაზა ქათამა წყალი ძალია და მაღლა ღმერთ შეხედაო კაცო ისტორიულ პროცესსაც უნდა შეხედო შემდეგ რა მოხდა როგორ მოხდა და მე უარყოფითი დამოკიდებულება მაქვს იმ საკითხების მიმართ როდესაც რუსეთთან საქართველოს ურთიერთობებს განიხილავენ მხოლოდ და მხოლოდ უარყოფით კონტექსში არ შეიძლება ეგა
ეს იყო იქ დადებითი ამბებიც იყო რომელ დადებით ამბებზეც აუცილებლად ყურადღება უნდა გამახვილდეს მე ამ სტუდიაში ამას წინათ მე ფიქრა ასე მახსოვს მქონდა იმის შესახებაც ლაპარაკი რომ რუსეთმა არა საქართველოსათვის არა საქართველოსათვის არამედ მისი საკუთარი იმპერიული ინტერესებიდან გამომდინარე შემოუერთა საქართველოს თავისი დაკარგული ისტორიული ტერიტორიები. მაგრამ ობიექტურად ხო შემოვიდა ეს საქართველოს შემადგენლობაში და ხო შემოვიდა ჩვენთან სამხრეთ საქართველო, ხო შემოვიდა ჩვენთან ჩემო ძვირფასო მეგობრებო აჭარა და გაერთიანდა საქართველო აი ამ სიტუაციებიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენი წინაპრები საუკუნეთა განმავლობაში აკეთებდნენ, აი სწორედ ამ სიტუაციებიდან გამომდინარე, უნდა ვიმოქმედოთ ისე, რომ ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესები, დამოუკიდებელი სახელმწიფოებრივი ინტერესები არ დაზიანდეს. მე რატო ვლაპარაკობ ამ სტუდიაში, ამ სასამართლო სისტემაზე, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ამდენს? იმიტომ ვლაპარაკობ, რომ მე მინდა, მე 1991 წლის 31 მარტს გუშინდელ დღეს მივეცი საქართველოს დამოუკიდებლობას, ხმათორე საქართველოს მონობისათვის ხმა არ მომიცია ვიღაცა იმა რა ქვია ბლექსმანმა თუ ბლუქსმანია თუ ვიღაცაებმა იმან რო ჩაერიო ჩემი სასამართლო სისტემაში. მასე რო ყოფილიყო სასამართლო სისტემა იყო დაქვემდებარებული იმ დროისათვის და აბსოლუტურად მეტი თავისუფლება ჰქონდა მოსკოვთან. მე ასე მესმის ბატონებო და ამიტომ ჩემი თაობა რისთვისაც იბრძოდა, რომლისთვისაც ამდენი სისხლი იქნა გაღებული, რომელსაც ქვია საქართველოს დამოუკიდებლობა, ამ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის კიდე მოგვიხდება ჩვენ ბრძოლა. დაიცოდე. ვინ უჭერს მხარს საქართველოსი გარყვნილებისა და სოდომიზმის პროპაგანდას? 15-მა პარტიამ და მოძრაობამ ხელი მოაწერა მემორანდუმს და საჯარო პირობა დადო, რომ LGBT თემის უფლებების გაძლიერებისთვის ყველა შესაძლო პლატფორმას გამოიყენებდა. იცნობდეთ საქართველოსა და ეკლესიის მტრებს. მემორანდუმში ვკითხულობთ: დახვდებით, რომ ჩვენს ხელთ არსებული ყველა მექანიზმის გამოყენებით, მათ შორის შესაბამისი კანონშემოქმედებითი საქმიანობითა და საპარლამენტო კონტროლის განხორციელებით, ვიბრძოლებთ საქართველოში ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ქვიარ ადამიანების მიმართ არსებული დისკრიმინაციისა და ძალადობის აღმოსაფხვრელად. საქართველოს კონსტიტუციისა და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად დავიცავთ ყველა ადამიანის მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, განურშევლად სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა. არ დაუშვებთ ჩვენი წარმომადგენლების მიერ პოლიტიკურ პროცესებში სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის წინაშე სოციალური შუღლის გაღვივებასა და სიძულვილი სენის გამოყენებას. მემორანდუმს 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ დაუჭირა მხარი. ესენია: ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნიკანორ მელია,
Ევროპული საქართველო გიგა ბოკერია სამართლიანობისთვის ეკა ბესელია ერთიანი საქართველო ნინო ბურჯანაძე სტრატეგია აღმაშენებელი გიორგი ვაშაძე გამარჯვებული საქართველო ირაკლი ოქროაშვილი ლელო მამუკა ხაზარაძე თავისუფალი დემოკრატები თამარ კეკენაძე პროგრესი და თავისუფლება კახა ოქრიაშვილი კანონი და სამართალი თამარ ჩარკვიანი რესპუბლიკური პარტია ხათუნა სამნიძე რეფორმერი თორნიკე ჯანაშვილი მოძრაობა დროა ელენე ხოშტარია გირჩი იაგო ხუიჩია გირჩი მეტი თავისუფლება ზურაბ ჯაფარიძე საქართველო სოდომიის გარეშე ერონება არ აქვს ხოველს ინტერვიუ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან გამოქვეყნებულია 1992 წელს და დაბეჭდილია გაზეთ აღდგომაში იმის გასარკვევად თურით აიხსნება დასავლური დემოკრატიის ესოდენი გულგრილობა სახელმწიფოს კანონიერი ხელისუფლების პედისადმი მიუმართეთ თავად საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას თავრობები რომელსაც თქვენ დემოკრატიულს უწოდებთ სინამდვილეში კარგახანია განუდგნენ დემოკრატიას დემოკრატია იქცეთ სარიელ სიტყვად რომელსაც თავის ნებაზე ატრიალებენ დასავლეთის მთავრობათა ამა თუ იმ პოლიტიკური ინტერესების შესანიღბად როცა ამ თავრობებს სურთ გააძლიერონ თავიანთი გავლენა და სამხედრო ყოფა რომელიმე რეგიონში თავდაპირველად ცდილობენ მოისყიდონ ამ ქვეყნის ხელისუფლება და თუ წინააღმდეგობას წააწყდნენ უბრალოდ ამხობენ მას ასეთ შემთხვევაში მათთვის არ აქვს მნიშვნელობა დამხობილი რეჟიმის ხასიათს დემოკრატიულია იგი თუ ავტორიტარული ეს სტაციონარული მიდგომა ქვეყნებისადმი დღეს საბოლოოდ დამკვიდრდა ნატოს სახელმწიფოებში აღსანიშნავია რომ დასავლეთის ყველაზე მძლავრი სახელმწიფოები უკვე აღარც კი ცდილობენ შენიღმონ თავიანთი ზრახვები და აშკარად და ცინიკურად ზრგუნავენ სხვა ხალხთან ეპას სწორედ ეს მოხდა საქართველოში ბატონო პრეზიდენტო რას წარმოადგენენ ეს ძალები ესოდენ თავისუფლად რომ ერევიან უცხო სახელმწიფოთა საშინაო საქმეებში კაცობრიობის მტრებს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ისინი მიზნად ისახავენ ყველა სხვა ხალხის გენოციდს პლანეტის მთელი მოსახლეობის ერთი განსაზღვრული ჯგუფის გამოკლებით ეს ჯგუფი მჭიდროდ არის დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მთელი ძალით მიილტვის მსოფლიო ბატონობისკენ ზოგადად მე მას ევროამერიკულ იმპერიალიზმს უწოდებდი მთავარ დამკვირვებელ ძალას მასში წარმოადგენს შეერთებული შტატები შეიძლება ითქვას სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში იმართებოდა ოკეანის გადაღმიდან შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯეიმს ბეიკერის პირადი მონაწილეობით და ბუში ლოცვა კურთხევით. ბეიკერმა პირდაპირ მოუწოდა პუტშისადმი საქართველოს ბანდიტურ ოპოზიციურ დაჯგუფებებს. ამერიკაში ჩინებულად იცოდნენ, რომ ოპოზიცია საქართველოში კრიმინალური მაფიისა და ყოფილი პატროკრატებისგან შედგებოდა. ბეიკერმა მკაფიოდ მიანიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ უჭერდა მხარს საქართველოში არსებულ რეჟიმს და არაფრით დაეხმარებოდა მას. სცენარი გადატრიალებისა, რომელიც შეერთებულმა შტატებმა მოაწყო საქართველოში, ადრე არაერთგზის გამოუყენებია ამ ქვეყანას პლანეტის სხვა რეგიონებში. ბატონო პრეზიდენტო, რით ვერ დაიმსახურა თქვენმა ხელისუფლებამ დასავლეთის კეთილგანწყობა? ჩვენ მივესწრაფოდით დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას. არ დავემორჩილეთ დასავლური სახელმწიფოების დიქტატს. არ ვიქეცით მათი ინტერესების მსახურად. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ არ დაუშვით რომ საქართველო დასავლეთის კოლონიად ქცეულიყო. დასავლეთს კი მხოლოდ ისეთი ხელისუფლება აძლევდა ხელს, რომელიც უსიტყვოდ აღასრულებდა მისნებას. ეს იქცა ერთ-ერთ მიზეზად სამხედრო გადატრიალებისა და ხელისუფლებაში ცენტრალური სადაზვერვო სამართველოს სრუ აგენტებისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის პირდაპირი აგენტების მოსვლისა. მაგრამ დასავლეთის წყრომას ჩვენს მიმართ კიდევ ერთი მიზეზი ჰქონდა. სახელმწიფო სათავეში მოსულნი, ჩვენ ვესწრაფოდით ეროვნული კულტურის აღორძინებას, ხალხის შეკავშირებას, ეროვნული სულისკვეთებით, რათა მას მთელი სიღრმით გაეცნობიერებინა, რომ გაცილებით ძველი ისტორია აქვს, ვიდრე ბევრ ევროპელ ხალხს. ჩვენი პოლიტიკის ეს ეროვნული ორიენტაცია არ იწოვდა სწორედ საერთო ევროპული სახლის მესვეურთა აღდაცებას, რადგან ოფიციალური დასავლეთი ებრძვის ყოველგვარ ეროვნულ მოძრაობას. მათი მიზანია გაანადგუროს ერისნება საერთოდ და შექმნას ერთიანი მსოფლიო კონგლომერატი, სათავეში მსოფლიო ხელისუფლებით. ძალები, რომელთაც ეკისრებათ მსოფლიო ხელისუფლების ბატონობის შემზადება, სხვა ქვეყნებს განიხილავენ მხოლოდ რესურსების თვალსაზრისით. მათი მიზანია ეს ქვეყნები თავიანთი ხალხებით, მთავრობებით, კულტურებით, აქციონ უბრალო ტერიტორიად, სადაც მოსახლეობას დატოვებენ მხოლოდ მსოფლიო ელიტისთვის საჭირო რაოდენობით.
ამასთან სრულიად დემორალიზებულს, მზადყოფს მისი ინტერესების სამსახურისადმი. ამზრახოთა განხორციელებას მხოლოდ ხალხთა ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული სახელმწიფოების შექმნა შეიძლება აღუდგეს წინ. ამიტომ ებრძვის დასავლეთი ეროვნულ მოძრაობებს, ამიტომ ცდილობს ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას და ომების პროვოცირებას. Magalitat, Yugoslavia'sı mimdinare omi mati namokmedaria. Es şemtkhovit stikhiura taalebuli konflikti ki ar aris, aramed mizan mimartulat gachagebuli omi, romelshit sunda daiperflos eronuli ideebis matarebeli khalkhi. Dgesats dasavlets Yugoslavia'is modeli dasavletidan gadaoks Kaukasiashi, khelonurat mtsavdeba eronebats shorisi dazabuloba. Shemdgomshi khanak, khanik, apetkebuli lokaluri konfliktebi dasavlets missems sababs pirdapiri samkhedro charevistvis, gaertianebuli erebis organizatsiis zaltasakhit. Sul akhlakhans gaketsda განცხადება რომ ნატო ქმნის სწრაფი რეაგირების ძალებს 100.000 კაცის შემადგენლობით რომელიც შეერთვება მსოფლიოს ნებისმიერ რეგიონში მიმდინარე მოვლენებში ფრიად საყურადღებოა რომ ამასთან დაკავშირებით მოხსენიებული იქნა კავკასია და იუგოსლავია ბატონო პრეზიდენტო მაინც და მაინც რატომ ქნით ეროვნულ სახელმწიფოს საერთოდ რაში გვჭირდება ადამიანებს ეროვნება თქვენი თვალსაზრისით სწორედ ეროვნული თვითშეგნება აქცევს ადამიანს ადამიანად ეროვნება არა აქვს ცხოველს სარწმუნოება და ეროვნება ის ძირითადი თვისებებია რომელიც ადამიანს სხვა სულიერისგან განსხვავებენ და მისთვის ამ განმასხვავებელი თვისების წარმოება უმძიმესი დანაშაულია ადამიანის წინაშე დასაწყისში მისი როგორც პიროვნების დეგრადაციისა დენაციონალიზაცია წინაპართა და წარსულის უარყოფა ადამიანის სრული მოკვეთაა ეროვნული ფესვებისგან კაცი ადამიანურ აზრს მხოლოდ თავისი ეროვნული კულტურის სიახში ინარჩუნებს ამიტომ ადამიანის კულტურა განუყრელად არის დაკავშირებული მის ეროვნებასთან იგი მშობლიური კულტურის მეშვეობით ეზიარება მსოფლიო ცივილიზაციას. ამდენად დენაციონალიზაცია ადამიანისა და დენაციონალიზაცია ქვეყნისა წყვეტენ მათ კავშირებს დანარჩენ სამყაროსთან და დაუცველ სტოვებენ მსოფლიო მასშტაბით ორგანიზებული კოსმოპოლიტური ძალების წინაშე. ბატონო პრეზიდენტო, რით აიხსნება დასავლეთის ესოდენ გაზრდილი ინტერესი კავკასიის მიმართ? Ეს რეგიონი ძალზედ მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. კავკასიის მფლობელი ფლობს ახლო აღმოსავლეთსაც და აზიასაც. ეს ხვათაშორის მუდამ ესმოდათ დასავლეთის ქვეყნებს, რის გამოც ბრძოლა კავკასიისთვის უძველესი დროიდან მიმდინარეობდა, მათსა და რუსეთს შორის. წმინდა სამხედრო თვალსაზრისით კავკასია წარმოადგენს ხიდს დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის, რომელიც მეტად აუცილებელია ორივე მხარისთვის. რუსეთიც კავკასიას ოდითგანვე განიხილავდა როგორც მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ პლაცდარმს, მაგრამ რუსეთი დღეს სუსტდება და ამიტომ დასავლეთი მიისრაფის ხელიდან გამოსტაცოს მას. Ინიციატივა თავისი გავლენა გაავრცელოს ამ რეგიონში და ბოლოს და ბოლოს მოახდინოს მისი ოკუპაცია, მაგრამ ეს შეუძლებელია კავკასიის სრული ბალკანიზაციის გარეშე. Საკმარისია, რომ რუსეთმა სცნოს მთის რესპუბლიკების დამოუკიდებლობა, რომ მათი სახით მყისივა შეიძენს ყველაზე ერთგულ მეგობარს, რადგან აქ მკაფიოდ განასხვავებენ ელცინსა და რუსეთის სახელმწიფოს, როგორც მფარველს დასავლური ექსპანსიისგან. ბატონო პრეზიდენტო, თავად თქვენ როგორ ეკიდებით რუსეთს? ძალიან კარგად. Ვიმედოვნებ, არც თქვენ აიგივებთ ელცინსა და რუსეთს. Მართველები მიდიან და მოდიან, ქვეყანა კი რჩება. Მე მიმაჩნია, რომ როლი, რომელსაც დღეს რუსეთი ასრულებს კავკასიაში, არ შეესაბამება მისსავე ინტერესებს და ოკეანის გადაღმიდან აქვს თავსმოხვეული. ჩემთვის არ არის უცხო პრორუსული განწყობა. Მე მუდამ მივესწრაფოდი მჭიდრო კავშირებს რუსეთთან და ვოცნებობდი საქართველოს ყოლო და ბუნებრივი მოკავშირე, ამ თავისი დიდი აღმოსავლელი მეზობლის სახით. Მაგრამ ეს არ აძლევდა ხელს დასავლურ სამყაროს და მის მორჩილ ხელისუფლებას რუსეთისა. Ისინი განაგრძობენ ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას კავკასიაში. Შედეგად ჩვენ დგავართ ამ კონფლიქტების დიდომში გადაზრდის სავსებით რეალური საფრთხის წინაშე. Მე იმედი მაქვს კონფლიქტებში ჩართული ხალხების, პირველ რიგში რუსი ხალხის საღიაზრისა და გონიერებისა. ვიმედოვნებ, იგი შეიგნებს თუ ვინ და რა ინტერესების კარნახით უბიძგებს რუსჯარისკაცებს ახალი კავკასიური ომის უფსკრულისაკენ. ამ ომში ვერცერთი მხარე ვერ იქნება გამარჯვებული, მხოლოდ დასავლეთი მოითფობს ხელს ახალი ომის ალზე. Მე მწამს ხალხთა სიბრძნისა. Ისიკეთეები და ბოროტებანი, რომელიც ობიექტურად თუ სუბიექტურად ვიგემეთ, რუსეთის იმპერიაში შესვლის შემდეგ, ისტორიის სასწორზე აწონდა წონა დიდმა ილიამ. Და რადგან სიკეთემ გადაწონა ბოროტება, 1899 წელს დაწერა პუბლიცისტური წერილი „ასის წლის წინათ“, რომელიც რუსის ჯარის საქართველოში პირველად შემოსვლის იუბილეს მიუძღვნა. Რადგან საქართველოს უგურგვინო მეფემ მხოლოდ დადებით კონტექსტში განიხილავს „ასი წლის წინათ“ რუსეთის ჯარის შემოსვლას, საქართველო რუსეთის მრავალკუთხოვან ურთიერთობებსაც, რომელიც წინ უძღოდა გეორგიევსკის ტრაქტატს, ილია ჭავჭავაძე ქება დიდებითა და მადლიერებით მოიხსენიებს ერთმორწმუნე რუსეთს. 11 იანვარს 1798 წელს თელავში გარდაიცვალა ღრმადმოხუცებული სახელოვანი მეფე ერეკლე. საქართველოს სამეფო ტახტზე ავიდა მისი უფროსი შვილი გიორგი. საქართველო დამარცხებული აღა-მაჰმად ხანისგან მეფე ერეკლეს სიცოცხლეშივე ჯერ კიდევ ვერ იყო გამობრუნებული. დასუსტებული საქართველო, რომელსაც მეფე ერეკლეს სიკვდილით რკინის კარი შეეხსნა,
უფრო კარგია შეექმნა და ადვილად საცილობელი გაუხდა გარს შემორტყმულ მტრებს. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ხმალამოღებულნი თავს ადგნენ დამარცხებულს საქართველოს და მუქარას მუქარაზე უთვლიდნენ. ერთსაც და მეორესაც სურდათ საქართველო თუხმლით არ მფარველობის სახით მაინც ხელთ ეგდოთ, თავისი საკუთარი ჯარები შიგ ჩაეყენებინათ და მაგრად მოეკიდათ ფეხი. გაძლიერება რუსეთისა, რომელმაც მაშინ საქართველოს საზღვრამდე მოაღწია, ჩრდილოეთის მხრით ერთსაც თავზარსას სემდა და მეორესაც. ფეხის შემოდგმა რუსეთისა საქართველოში და მათი აბრუს გატეხა და თითქმის დაქვეითება დასავლეთ და მცირე აზიაში ერთი იყო. რუსეთისგან შიშს ეს ორი სახელმწიფო ერთად უნდა ემოქმედებინა, მაგრამ ასე არ მოუხდათ. სპარსეთს უნდოდა მარტო შეეროდა საქართველო. ჯერ ვითარცა კარი რუსეთიდან აზიაში შემოსვლისათვის დასაკეტი და მერმერ ვითარცა გზა ოსმალეთის შესალახვრელი. ამასავე ლამობდა ოსმალეთი. ცალკე სპარსეთი, ცალკე ოსმალეთი ეტანებოდნენ ჩვენს ქვეყანასა, მაგრამ საქართველო ასე თუ ისე როგორც იყო იგერიებდა, ერთსაც და მეორესაც, და არც ერთს არ ნებდებოდა. ამ ტანჯვა წამებით მოაღწია ამ პატარა ქვეყანამ, ამ ერთმა მუჭმა ერმა მე-18 საუკუნის დასასრულამდე, როცა გაძლიერებულმა რუსეთმა ფეხი მოაბიჯა ჩრდილო კავკასიის მთებს და წამებულმა საქართველომ რუსეთისკენ მიიხედა. და გული მიიბრუნა, მაშინ უფრო გაუმძვინვარდნენ მტრები და ნამეტნავად სპარსეთი. აღა-მაჰმად ხანის მოსევა და თავდასხმა 1795 წელს რუსეთთან საუბრის გამართვამ გამოიწვია და ოსმალოც ამ მიზეზმავე თავს ამოგვაყენა. ლეკნიც კი გაუთამამდნენ უღონოდ გმნილს მეფეს და ახალციხის ფაშის წაქეზებით ხანაქ იკლებდნენ ქვეყანას ხანიკ. გარდა ამისა, მეფის სახლობაშიც ყველაფერი აწაწილი და აშლილი იყო. ამ საქმეს საჩქარება უნდოდა. ღვთისმოსავმა და ღვთისმოყვარე მეფე გიორგიმ რა თქმა უნდა ერთმორწმუნე რუსეთი ირჩია. ამას ეუბნებოდა წინაპართა ანდერძიცა, რადგან მის და მეფობის წინათაც, ჯერ კიდევ 1576 წლიდან, საქართველოს მეფენი ბევრჯერ გამოლაპარაკებიან რუსეთს და მისგან ხელშეწყობას და ხელის გამართვას მოხლოდებიან. ქრისტეს ჯვარისთვის ჯვარცმულერს მეფემ ქრისტეს ჯვარისვე მოსავიერი მოიწვია, საშველად და მფარველად. მეფე გიორგიმ 1798 წელს სთხოვდა იმპერატორს, პავლეს 3000 რუს ჯარისკაცს, შეჭურვილს სათანადო იარაღით და ყოველი სამხედრო კუთვნილებითა. იმპერატორმა პავლემ მოისმინა რა გაჭირვება მეფე გიორგისა და საქართველოსი, და იუწყა რა ახალი მუქარა სპარსეთისა, აწიოკება ქვეყნისა ოსმალეთისა და ლეკთა თარეშისგან. სწრაფლ შეუდგა, რომ მეფე გიორგის გადაწყვეტილი პასუხი მისცეს. კავალენსკის გამოატანა იმპერატორმა პავლემ დამამტკიცებელი გრამოტა მეფე გიორგის სახელზე. ამასთან იმპერატორმა პავლემ გამოატანა კავალენსკის სამეფო სამკლაულები და სამეფო ნიშნები, ოქროს სამეფო გვირგვინი, შიგა და შიგ ძვირფასი თვლებით შემკული, თეთრი დროშა ორთავიანი არწუითა, შუა გულში რუსეთის გერბი ჰქონდა, სამეფო ტახტი შვინდისფერი ხავერდით გადაკრული, ბრტყელის ოქრომკერდის არშიებითა და ოქრომკერდისვე დიდრონ ფოჩიებით მორთული, და ამასთანავე სამი ბალეში შუაგული ტახტისა ეჭირა საქართველოს გერბსა და აქეთიკიდან რუსეთის გერბებს. სამი ორდენი, ალმასებით შემკული. ყოველ ამას გარდა იმპერატორმა პავლემ გამოუგზავნა კავალენსკის ხელითვე ძვირფასი ნივთები მეფის ოჯახს. დასასრულ 19 ოქტომბერს 1799 წელს ნორინგმა ინახულა პოლკი. კმაყოფილი დარჩა და მეორეს დღისთვის ბრძანება მისცა. გასულიყო თერგსა და გზას შესდგომოდა. მეორე დღეს ბრძანებისაებრ პოლკი თავის ადგილიდან დაიძრა. გამოვიდა თერგს და წამოვიდა ტპილისისაკენ. დიდი წვალება გამოიარა რუსის ჯარმა, რა კი კავკასიაში შემოდგა ფეხი. ვიწრო აღმართ-დაღმართები, თოვლი და ყინვა, გაფუჭებული გზები და ზოგან სურსათის ნაკლებობა გახლდათ. ზარბაზნები და სხვა არტილერიის კუთვნილებანი ხელდახელ და ზურგით გადმოჰქონდათ ჯარისკაცებს, რადგანაც სხვანაირად ვერ ახერხდებოდა. როგორც იყო, ჯარმა ყოვლის დაბრკოლება სძლია. ტბილისი დიდი სყოფით მოიკაზმა და მოიშთო ჯარის დასახვედრად და მისაღებად. მთელი ქალაქი აიშალა და გარეთ უბანსა და ვერაზედ გადავიდა და აქ ელოდებოდა ჯარის მოსვლას. მეფე გიორგი თვითონ წამოუძღვა ჯარს და შემოიყვანა ტბილისში. ზარბაზნების სროლა, ზარების რეკა ამ დღესასწაულს აძლიერებდა და სიხარულის კიჟინა ერისა, მოძრაობა და თვითცრემლნი, ნამეტნავად დედაკაცობისა. აგვირგვინებდა იმ ტკბილად საგონებელ სურათსა და უტყუარ ერთგულებას ჩვენ დამიერისას. მეფემ შემოსვლის მეორე დღესვე ჯარს გაუგზავნა 5 საპალნემდე ღვინო და 800 ცალი ხმელი თევზი. გარდა ამისა, რასაც სულუფად განწესებული იყო, სასოწარკვეთილმა მეფემ და ერმა ძლივს ნუგეშითა და იმედით გაიცოცხლა გული. მეფის კარიდან დაწყებული უკანასკნელ ქოხამდე სიხარულმა გაშალა თავისი სანატრელი ფრთა. სიხარულმა ხსნისამ ნუგეშისამ დიდი ხანია საქართველოს ამისთანა ბრწყინვალე დღე აღარ ენახა. შიში მტრისა ერთმორწმუნე ერის მფარველობამ გაუფანტა. ის დღეა და ეს დღე. ვეღარავინ გადმოლახა იგი საზღვარი ცეცხლითა და მახვილით ხელში.
და 26 ნოემბერს 1799 წელს კვლავ სასოება გაღვიძებული მეფე და ერი გულწრფელად მიენდო თავის მომავალსა დიდის რუსეთის მფარველობის იმედითა და ნუგეშით ფრთაშესხმული. დაეცემი, სურს ნუიტანჯავ. დანჯვა ყოველთვის ფიქრით იწყება. იფიქრე კარგი და დაინახავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როგორც ისწავლის სამყაროს ხედვას, შენი ცხოვრებაც ისე იქნება. გულს ნუ გაიტეხ, წამდეს უფალის და ყველაფერი კარგად იქნება. ყვილ უბრალო დღელვა და შეში, განავერად ყოფ რომ არ გიხდება. ნუ შიშობ, უფლის სიწამე მარად და ყველაფერი კარგად იქნება. როცა ვარდები დეპრესიაში და შენი ტანჯვა ატყობ იწყება, მაშინ მოუხმე თვით შთაგონებას, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. რომც დაგარწმუნონ შენი ღუპები, შენი სიცოცხლის წუთი ითვლება, წმენას მოუხმე და შენი ხილავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ უცოდვები გაქვს, სულით დაეცი, ღმერთი არ ქტოვებს შენსკენ იხრება, ის მოწყალეა ყველა ცოდვილის და ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც სიმეც აზრი აღარ აქვს და შენი გული ბოღმით ივსება, ერთადერთია რაც გადაგარჩენს, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი ნიჭია თავშეკავება, ნიჭით სიბნელე ნათლით იცვლება, როცა ამ ნიჭს ფლობ, შენ უკვე იცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როცა ირწმუნებს სიტყვების ძალას და ეს სიტყვები შენთვის იფრქვევა, სხვებს აუხსენი და შთააგონე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როდის იქნება, როგორ იქნება, როცა კითხვები გულში ისმება, ნუ უფიქრდები უაზრო კითხვებს. ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. მე ცოდვილი დაუფიქრე სრულიად საქართველოს პატრიარქი თვალს შენდობას ყოველი ჩემი შეცოდებისა. მე შევთხო უფალს, რომ უფალმა გადმოხედა საქართველოს თავისი მოწყალეთმობით, ამ გვადმინოს ამ მძიმე ჯვრით, რათა გავაგრძელოთ გზა უფლისა. შემინდე მოპატიოთ ავით მაშინ და შევედით მონობაში. აი ეს არის, ამას უნდა აღიარება კიდე რა. მე არ ვინ შევიდა, მაგრამ მე ლაპარაკობ. ვინ შევიდა და ქვეყანა შევიდა მონობაში. სამწუხაროდ, მონობაში შევედით. ბრძოლა, ჩემო ნიკოლო, ზეგა, ბრძოლა. აი მომისმინეთ რამიდა, იცი გითხრა. ხო გავიგებ ბრძოლა როა, მაგრამ აგერ არის ბიჭო, არაფერი სამწუხარო არ აგაკ. აგერ არის გეგმა, ჩადი რუსეთში და გადაწყდება ყველაფერი. არაფერი საბძოლი არ აგაქვს შენ. ელემენტარული რა ბძოლა, რის ბძოლა? ჩადი რუსეთში და ელაპარაკე იმათაც, რომ დათავრდება ყველაფერი. გიბრუნებს აფხაზეთს და სამარაში. გვიკითხა ესე უცბად, მე ვთქვი რომ ეგ გიბრუნებს მეთქი კაცო. თა ნელელა უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ნელელა. სხვა რა ვთქვი მე? არა, მაგრამ ესეთი ნელელა კი არა კაცო. ეხა 11 წლის მანძილზე მარტო ის რო გვაქვს ელაპარაკო. არა, სხვა ის ვთქვი რომ ეხა ეს 11 წლის მანძილზე რომ მარტო ერთი უვიზო მიმოსვლა და ფრენები არის აღსანიშნავი, ეს არის არაფერი. 11 წელია მაღაზე ვლაპარაკობ, კიდე 25 წელია კაცო ვლაპარაკობ. არაფერი მაღაზე მარტივი არ არის, მაგრამ ამას ეხლა ვიღაცას მე იმას კი ამიწახე ჩახვალდა, შო დამთა უნდა აი ჩახვიდე, ჯერ უნდა ხოდო ერთი წამი ჩას 25 წელია ვეუნები ჩადით მეთქი იქა.
ჩადი შედალოცვილო, ჩადი დაელაპარაკე თორე დაგამხობე. ო, რომ მოხდება მე გვიანი იქნება, იცით? რომ არა, რომ მოხდება ბატონო ედიშერ იქნება გვიანი. მოხდება. ო, ხოდა არ გესტრას გეუბნები. გვიანი იქნება მეთქი. ეხლა უნდა ჩახვიდე. აი აზერბაიჯანი ადგა, ჩავიდა და გადაწყდა ყარაბაღის თემა. აზერბაიჯანთან სულ სხვანაირი სიტუაცია. აი ბეჯო, ახლა იმასთან სხვანაირი, ამასთან და შენ ეხლა იქნება კეთე ეს გვინდა თუ არა? რუსეთი არის ჩვენი მეზობელი, ვერც რუსეთს ვერავინ ვერ გადაიტანს ამერიკაში და ვერც ავსტრალიაში. ამიტომ რა იქნება? აუცილებლად საჭირო იქნება დალაპარაკება. ოღონდ ამას ჭირდება რა? ზოგჯერ თქმაჯობს უთქმელობას, ზოგჯერ თქვითაც დაშავდებისო. ეს ქართველი კაცის ნათქვამია და უნდა ითქვას დიპლომატიაში, იქ უნდა მოჭრა ხე, როდესაც საჭირო არის და როდესაც მომზადებულია ამისათვის სიტუაცია. მე ფიქრობ, აქეთკენ მიდის მდგომარეობა და ეს მე ყოველ შემთხვევაში იქ ვამბობშო უფრო აქტიურად უნდა დაუჭიროს პოლიტიკას. უნდა გამოვიდეს მოხდება ეგ მესმის მე ბოდიში 11 წელია რა. რომ მოხდება, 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 მოხდება და გავიდა 11 წელი. შეიცვალა იქ უკვე პოლიტიკური ყველანაირი ლანდშაფტი კაცო. 11 წელია მესმის, აი მოხდება. აი ნელ-ნელა, ნელ-ნელა და ეხა 11 წლის მანძილზე ყველაფერი ჯრო ნამდვილად ჩვენს წინააღმდეგ მოქმედებს, რა ვიცი რა. ბატონო ნიკოლოზ, კომუნისტების დროს იყო ასეთი ანეკდოტი, ძველი ანეკდოტია. რუსმა დაიჭირა გერმანელი და მიიყვანა შტაბში. შტაბი არის, რუსების შტაბი არის მეოთხე სართულზე, ზემო და ურა. აიღო ტელეფონი და ურეკავს. გერმანელი დაიჭირეოდა. ამოიყვანე კაცო ზემოთო და არ მიშვებსო. მე მგონი მიმიხვდებით ახლა რასაც ვაპარაკობ ამის შესახებ. აქ არის ძალიან დიდი გადაჭდობილი ამბები და მეორე ამბავი მინდა კიდე გითხრათ რა. ამ 25 წლის განმავლობაში, როდესაც თქვენ ლაპარაკობთ, ისე გაჯეჯილდა აქ ზოგიერთების ძალები და ზოგიერთი რაღაცეები, რომ აი სახელმწიფოა. ამ სახელმწიფოში არსებობს ძალიან დიდი, როგორ გითხრათ, აი არეული სიტუაციები, იმიტომ რომ აქ არის გაძეძგილი სხვადასხვა ქვეყნების რეზიდენტურებით. ამიტომ საჭირო არის ძალიან ისა რა ქვია, იულერული სიტუაცია დაჭერა და ეს მდგომარეობის დაჭერა და ამ ძიმე სიტუაციიდან ნელ-ნელა გამოყვანა. თორე ხომ ნახეთ კაცო, მეტი რა გაგინდა შეკაიკაცო, 7-8 მარტს ჩაიყვანეს ქვეყნის ნომერ პირველი პირი ბატონო გრიშა ერთ-ერთ ქვეყანაში, დააყენეს თავისუფლების ქანდაკების ფონზე და აძახებინეს სამართალ დამცავები ცოცხლად დაწვითო. ხომ ნახეთ კაცო, ეგა რა პრეზიდენტი, მე ამას ვლაპარაკო, სხვას არა. ამის მე რაღა შეიძლება ლაპარაკი? მე კაცი რომელიც იყო დანიშნული უმაღლეს თანამდებობაზე, პრემიერ მინისტრი იყო, გამდა ეუბნებოდა მე თქვენ დაგასრულებთო, ხო იყო იმაზე ნაცებზე ელაპარაკებოდა პრემიერ მინისტრი. ახლა ნაცებთან ერთად შეკრული არის იმაში, რომ რა 4 თუ 5 საკრებულოში ხო ხო სწორს ლაპარაკობ. ამიტომ ლაპარაკობ იმ კაცზე წეღან ამასინა ჩვენ გადაცემაში საუბარი ქონდა, რომელსაც აქვს გენიალური ფრაზა ნათქვამი: კადრები წყვეტენ ყველაფერსო. კადრები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, უჭირდა ალექსანდრე მაკედონელს, უჭირდა იულიუს კეისარს, უჭირდა დავით აღმაშენებელს, უჭირდა იოსებ სტალინს და უჭირს ბიძინა ივანიშვილსაც. რა ქნან მითხარი? ფაქტია რა. აი ესა ერთ დიხ ესია და ესია და ასე იქნება. არა, მე ერთი რა, სანამდე ხალხი თავის აქტიურობას არ გამოიჩენს. მშვიდობა შენარჩუნებული და განმტკიცებული იქნება, თუ მშვიდობის საქმეს მსოფლიოს ხალხები თავიანთ ხელში აიღებენ და ბოლომდე განამტკიცებენ მას. იმ კაცის ნათქვამია, ვინაც კადრები წყვეტს ყველაფერს. აი როგორ, ეი ახლა ერთი მამალი ვერ გაათენებს, ამდენიც არ უნდა იყიბლოს, გაიგე? საქართველო უნდა აღსდეს, აღსდგეს და უნდა გავრეკოთ ეს არაკეთილ შობილი ადამიანები, ეს ქათმები უნდა გამოვრეკოთ საქათმიდან, უნდა გავუყეროთ თავიანთ გზას. კარგი, ჩვენთვის გაკვირთული დრო ამით ამოიწურა ძვირფასო ტელემაყურებლებო. მე მინდა მადლობა გითხრათ ბატონო გრიშა, მადლობა მინდა გითხრათ ბატონო ედიშერ. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს ხვალ საღამო 9 საათზე, კარგად ბრძანდებით.